მე უფრო მიყვარს. გიორგი გიგაურის ლექსია, რა. გიორგი ჯავშან გიგაურის. ამ გიგაურის არა. ვიცი, ნო, ვიცით. აი ეს ჯავშან გიგაური. გიორგი ბლოელი. თევსური. ძვირფასო, შენთან შეხვედრა მინდა და შენს ნაკვალევს ვეძებ მარადის. ხევსური ბიჭი მოსული მთიდან ქალამნითა და ჭრელი ხალათით. ცივი და თანაც ღიმილი მჩენი, რად გამირბიხარ თავის განწირვით, თუ თანასწორი არა ვარ შენი, დამithმე მაინც გულის ნაწილი, ჩემს ხევსურობას იწუნებ ალბათ, დაფიქრდი ქალო მიხვდე ეგების მწამს სიყვარულის ძვირფასო, მაგრამ ღეღ-ქვეშ ვერავის ვერ გავეგები, არ მიძებნიხარ და მაინც შეგხვდი. ასეთი იყო ბედის ტრიალი, გამეტებულად მომქონდა შენთვის სულიც და სისხლიც ეს ნაღვლიანი. მერე მომრიეს ხელი ჭორებმა, ჭორებს ბოროტი ტაძრებს უშენებს, ვეღარ ავაწყე ჩემი ცხოვრება და დიდ სიყვარულს ვეღარ უშველებ. შენ საჩემო გზით არეარე არ მოიქეცი როგორც შეგშვენის უთქვამთ გონიერ ადამიანებს. დრონი მეფობენ, განა მეფენი რაც ფული მქონდა ღვინოში მივეცი. დიდხანს ვილოთე დარდი მანდულად მე ღვინოს სვავდი, თქვენ თხოვდით იებს, თებერვლის იებს, თვალებს ხატურას ყანდში აბოღ და გარეწრის ხატი. დაამირია მთელი ჟამკარი თქვენს ღრეობაზე, სიამივით სვავდი და მთელი სევდაც მასში ჩავკალი. მე ვერ ვებრძოდი ღამეულ ნაღველს და არ მიმაჩნდა თავი ღარიბად, ბახულსმა ჩუმად დამიგო მახე, გამაბრიყვა და გამაღარიბა დღეს ბოთლებს ყიდი. ვყიდულობ იებს შენი სიმართლე რა კი ვიწამე, მაშ კარგო ბედის სიმწარე ძლიე. მე სიღარიბი ვძლიე სიმწარეს წამწამს, მოვწყვიტე ცრემლის საკიდო, ჩამოვირეცხე სევდა ურიცხი, მშიერ წვირვალმა შენც არ გაყიდო ეს სიყვარული სხვისი გულისთვის. ბრავო!